ჩვენ განვაგრძობთ ეთერს და უნდა განვაგრძოთ საუბარი ბულინგზე და ძალადობაზე, რომელსაც რადიკალური ოპოზიციის მხრიდან ჰქონდა ადგილი მთელი წლის განმავლობაში და განსაკუთრებით წინა საარჩევნო თიხებს ეს ძალიან მძიმე და დრამატულ სახეს. ამ თემაზე შემოგვერთება ბლოგერი ნიკა გაბელია. ნიკა, მოგესალმებით. სამშვიდობისა, ნიკა. როგორ აფასებთ ამ საარჩევნო გარემოს? პრინციპში ძალიან მძიმე და ესე სერიოზულ ბრძოლაში შევდივარ. ხო, პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ ვარ თქვენი სტუმარი, ყოველთვის მიხარია ხო აქ მოსვლა თქვენთან ერთად საუბარი. იცით რა არის გარემო? ჩვეულებრივი გარემოა წინა საარჩევნო გარემოა, არანაირი ისეთი ინციდენტები არ ხდება, მაგრამ ეს ადამიანები რა თქმა უნდა არ ჩერდებიან და არც გაჩერდებიან, რადგან მათი მთავარი მიზანი ეხლა არის ის ბულინგი, რა ბულინგსაც ეგრეთ წოდებული ეს რადიკალური ოპოზიცია და მათი რამოდენიმე მომხრეებიც, უფრო მეტად იმ პარტიის წევრები, რომლებიც არიან ამ პარტიაში, ამ პარტიებში, რომლებიც გაიყვნენ ეხლა და ერთი არის მათი დედა ბოძი, არის ნაციონალური მოძრაობა და შემდეგ განაყოფები არიან ეს პატარ-პატარა პარტიები, რომლებიც ამას რამის ახსნა ეხლა თავისთავად არ ჭირდება, თქვენ ყველას კარგად მოიხსენებ. დიდი სხვაობა არ არის მაგრამ რა სხვაობა უნდა იყოს გვარამიასა და იმას შორის ეხლა მიშას შორის ხო არანაირი? ერთადერთი გვარამია გვახსოვს ადრე იყო რომ შავა კოსტუმი დადიოდ, ეხლა ჩაჩები დადის, ვითომ რაღაც შეიცვალა იმიჯი, მეტი არაფერი. მაგრამ აქ საინტერესოა ერთი ფაქტორი, ხო? ეს პარტიები ცდილობენ რომ წარმოაჩინონ რომ ესენი არიან მოქალაქეები, რომელთაც კავშირი არ აქვთ პოლიტიკასთან, უბრალოდ გაბრაზდნენ და ამ გაბრაზებას აი ეს ადამიანები ვინც ვიდეოებს აცხადებენ ამას, ისინიც ხო ვიცით ვინც არიან, არა, პარტიის წევრები არიან, აქტივისტები არიან, ვიცნობ თან იმ ადამიანებს, ვიღაცებს, ქალაქია თბილისია და ყველა ცნობს და ერთი ორჯერ სადღაც მაინც ხარ შენახვედრები და მათი აზრი მაინც გაგებული ხო და ვიცი ეს ადამიანები მინახავს ცნობს ისიც და მეც, ხო? აი რომ აი ქალთან რომ მიდიხარ და აი მონას როი აი და ამით რომ ყმაყოფილი ხარ, მე რომ გამოდიან და აი ყმაყოფილი ვარ, როგორ შეიძლება რომ ამით ჯერ ადამიანს აკადრებ ისეთ რაღაცას, რაც ამას დიდი ცოდვა და ამას დიდი საშინელება არაფერი არ არის, ოდესაც მოღალატე ქვია, ხო, ადამიანს ამას დიდი რა უნდა გააკეთო ცხოვრებაში და ამას რომ გაბრალებენ, ცდილობენ რომ გამოგიყვანონ წყობილებიდან, მაგრამ ყოჩაღ იმათ ყველას აბსოლუტურად ჩვენი პარლამენტის წევრები იქნებოდნენ თუ ვინც ვინდებთანაც მივიდნენ ასე ვიდეოები და საშინელებები უთხრეს, ყველა მოთმინები და ისე გასცეს პასუხი როგორც საჭიროა, ჩვენთან მოვიდნენ ალბათ თუ გაბედონ მომხრეებთანაც მოვიდნენ რა, ქუჩაში ხო დავდივარ და ყველა გვწნობს, ყველა გვწნობს, მოვიდნენ და გვითხრან ალბათ თუ მაგარი ბიჭები და გოგოები არიან, მაგრამ ვერ იზავენ, იმიტომ რომ იციან ისეთ ადამიანებთან მიდიან, რომლებთაც აქვთ თმენის ვალდებულება და ეს არის მათი მიზანი, რომ ამ ბულინგით, აი ამ ჩაშავებული რაღაც საშინელებებით შექმნან ის გარემო, რომ ადამიანებმა თავიანთი პოზიცია აღარ დააფიქსიროთ, რადგან გვეშინოდეს ბულინგის. 9 წელი მართლობაში იყვნენ და ბულინგი კი არა, იარაღები და კეტებით გვირთავდნენ, მაგიტარს მაგის არ შემშინებია და ეხა მაგათი ლაპარაკი საერთოდ არ მაინტერესებს, საერთოდ არ მაინტერესებს. საინტერესო მართლაც ნეიტრალური მოქალაქეების რეაქცია როგორია ამ აგრესიაზე? ხა მაიაბიტაძე ამბობდა რომ ვინც თავშეკავებული ო ისიც კი გაღიზია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის წარმოუდგენელი რამ ადამიანი, რომელიც ფიქრობს და აზროვნებს ერისთვის, აზროვნებს ქვეყნისთვის, თავის ოჯახისთვის, თავის სამშობლოსთვის, ხო? ის ზუსტად იცის მან, რომ ბულინგი არის, ნუ აგრესია იწევს კიდევ ერთ აგრესიას, ხო? გამორიცხულია ვერ შექმნი მშვიდობას თუ აგრესიული ყავს მეორე მხარე, ხო? ჩვენ ასეთები ვართ. აი ეს არის განსხვავება ჩვენსა და ეს თვითონ ეს სიტყვას რომ წარმოქმნილია უკვე ჩვენს დღევანდელ რეალობაში, რომ ჩვენ და ისინი ესეც ძალიან მაღიზიანებს, ძალიან ცუდად ხდები, რადგან ჩვენ ერთნი ვართ ყველანი, თუმცა მათთვის არის ეს სიტყვები, რომ ჩვენ და ისინიო, მეტი არაფერი. ჩვენ ესე არ ვიქცევით. გამორიცხულია ჩვენგან ბოროტება, ბულინგი, დაცინვა, რა მოხდა ხო ისა წყალი კაცი, წყალტუბოში რაც მოხდა, უბედურება ხო, საშინელება. ეხა მე ღრმად მწამს დარწმუნებული ვარ, რომ იმ კაცის ის კაცის რაც დღეში იქნება, ეხა საერთოდ არ ქონა იმაზე, რომ ყველას გვიკამათია მეზობელთან, მეგობართან, ძმაკაცთან თუ ნათესავთან პოლიტიკაზე და ეხა ადამიანის სიკვდილს რა თქმა უნდა არავინ არ ისურვებს, მაგრამ შემდეგ რა პროცესებიც განვითარდა ამაზე ხო? კომენტარებს რომ ეს კომენტარები კაცო ერთი არ ვიცი ხა არ ვიტყვიხ სახელდაგვარებს ეხა ყველა კარგად ვიცით ხო? ერთმა თქვა რომ სინდისმა შეაწუხაო და ამიტომ მოკვდა და პატიოსანი კაცი ყოფილიო. ეგეთი რაღაც როგორ უნდა თქვა საერთოდ? მეორე იყო -1 რუსიო, ანუ აი ვერ ხვდები
ღმერთმა ყველა დაიფაროს და ვინმე აი მათი მომხრე რო გარდაიცვალოს ჩვენც იგივე უნდა ვთქვათ როგორ მომიბრუნდება პირი საერთოდ მაგაზე თქვით ხო წარმოუდგენელი რაღაც არის ეს დეგრადირების განსაკუთრებული ნიმუშები იყო დეგრადირება უდეგრაი უნდა დაამატო ანუ კიდე ზედმეტი არის საშინელება არის მაგრამ ამ კომენტარებში ჩანს მათი მთავარი ნარატივი რომ ისინი ევროპას ზოგადად ქვეყნის მომავალს და განვითარებას უკავშირებენ სწორედ ოპოზიციას ხო ექსკლუზივი აქვს გამოცხადებული მთლიანად აი ხო ექსკლუზიური ისაუბრეთ რომ ევროპა თუ არის ესე იგი ოპოზიციას უნდა უჭერდეთ ხარს რანაირად კაცო მე ქართულოცნებას უჭერ ხარს მაგრამ ღრმად მწამს დარწმუნებული ვარ მთელი სულით მთელი გულით რომ ივე ქანებით პირდაპირ ევროპისკენ ასეც იქნება ასეც იქნება ყველაფერს ძრო უნდა ყველა უცბად არაფერი არ ვარგა ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ძალიან დიდი ლიტერატურისტი პოეტი თუ მწერალი შვენივრად აღწერს იმას თუ რა რთულია სიბნელიდან სინათლეზე ერთბაშად გამოსვლა ძალიან რთულია შეიძლება გადაიჩეხო სადმე შეიძლება გადავარდე აი ეს არის ყველაზე რთული აი ეგრევე რო სინათლე დაგეტაკება ხო შეიძლება უცებ დაგიბმავდეს თვალთ ამიტომ ყველაფერი ნელ-ნელა შვიდა წნარა და აუცილებლად დადგება ის შედეგი რა შედეგსაც ამდენი წელია ჩვენი ვისაუბროთ წინასარჩენო კამპანიაზე და ვისაუბროთ არჩევნების მეორე დღეზე ანუ მესიჯები არის ასეთი ხელისუფლება ამბობს რომ ის გაი მარჯვებს. ოპოზიციაში როგორც ჩანს ამის იმედი არ აქვს და ძირითადად აქცენტი კეთდება რომ არჩევნები გაყალბდება, რომ ისინი მოიგებენ კი არა, არჩევნები ყალბდება, რომ რა უნდა მოხდეს მაგალითად 27 ოქტომბერს და შემდგომ სხვა დღეებში. ანუ პირდაპირ სამზადისი აქვს როგორც წესი, ასეც ხდება ხოლმე არჩევნების მეორე დღეს რა მოხდება ელიან ხოლმე ოპოზიციის მხარდამჭერები და საინტერესოა რა მოლოდინი გაქვთ მაგალითად თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს იქნება ის პროცესი რაც ადრე გვინახავს თუ რამე ახალი. არა, იცი რა, არჩევნებს ძალიან მარტივად მოიგებს ხელისუფლება ძალიან მარტივად, მაგრამ ეს პროცესები რა პროცესებიც ახლა თქვენ თქვით, ამას ველოდებით, იმიტომ რომ ამას ამბობენ, ამას აანონსებენ. იმას კი არ მეუბნებიან არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში რას გამიკეთებენ. იმას კი ამპირდებიან რომ იქ სახს ავაშენებო, აქ გზას გაგიკეთებო. არა, მე სხვა რაღაცას იძახია რომ მოვდივარ და აქციებით და მთელი ამბავით. ანუ მათი მთავარი მიზანი კიდევ ერთხელ არის ის ის კუჩის აქციები, რასაც ამდენი ხანია მიაჩვენენ და თან ხვდებიან და ზუსტად იციან რომ ვერ გამოიყვანენ ხალხს, ვერ დაქოქავენ სიტუაციას, რადგან ერი კიდევ ერთხელ ვიმბორებ ქართველი ერი იმდენად გაზრდილია რომ ზუსტად იცის ტყუილი რა არის და სიმართლე რა. ამიტომ მაგის არ მეშინია. 1-2-3 დღე რაღაცას იყურებენ, იბრავლებენ და შემდეგ წავასარტავენ სახლში. პოლიტიკოსებს ზემოთ საუბარი ხალხს ერთად. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ სავარაუდოდ განმეორდება იგივე და არანაირი სიურპრიზი არ იქნება. ანუ პრინციპში ეს ჩაკეტილი წრე არის ოპოზიციისთვის. თავისთავად, იცით რა, რაღაც დონემდე მიულენ, ალბათ არ ვიცი, ეხლა ესეთ სიტუაციები მიდის, ხო? ეხლა დაფინანსება ხო ჭირდებათ აქციას თანხა უნდა ეგრე ეგრე არ არის. ხო, საკმაოდ მსხვილი დონორი, რომელსაც ძალიან დიდი ფული აქვს. ის დონორი, კაცო, ის დონორი, ვინც არის, ის მეუბნება რომ ევროპაში წავალთო, მეწაგიყვანთო ევროპაშიო და ევროპა და ევროპის გარდა არაფერს არ იძახიან და თან ძარცვავენ იქაო მოხუცებს და ეგეც ვერ გავიგე როგორ არის მაგ ამბავი, არ ვიცი მე ხვდები რა. ხო, ხო დაი პროკურატურა ხო გამოვიდა განცხადებით ახლა და ძალიან სერიოზული რამ თქვა და ეს განცხადება ნახეთ ყველა. მაგრამ არეულობის სცენარი როგორ ჩანს არის ოპოზიციის ბოლო შანსი, რადგან ბოლო შანსზე საუბრობენ ისინი ძალიან ხშირად. მათ შორის საუბრობდნენ, როცა აქციები იყო გაზაფხულის ბოლოს და ახლაც საუბრობენ იმაზე, რომ თუ ახლა არ მოხდა გარდა ტეხა, რაშიც გულისხმობენ ისინი ხელისუფლების შეცვლას, როგორც არჩევნების შემდგომაზე არჩევნებამდე, მოკლედ, სხვადასხვა სცენარი აქვთ, ამ შემთხვევაში ქვეყანა იღუპება, ასე უბნებიან. ამას არ იძახიან სულ ამას ამბობენ, სულ ამას იძახიან. არ დაუგუპულვართ, კაცო, ცხოვრობთ, მივდივარ წინ, ვითარდებით, როგორც ერი, ასევე სახელმწიფო და ეს ოპოზიციის საქმეც არის. რა, რომ ეს უნდა თქვა, სხვანაირად არ გამოდის, ეხა იცის, რომ არჩევნებს წააგებს, იცის, რომ ამორჩეველი არ ყავს, ერთი მთლიანი გუნდი რომ გამოვიდნენ, ისინიც კი ვერ აიღებენ იმ ხელა შედეგს, რაც ჭირდებათ მათ და კიდე დაიქსაქსნენ და კიდე გაიყვნენ და ეხა რანაირად უნდა მოხდეს ის, რომ ქართულოცნებას რამენაირად რაიმე სახით თანადგომა გაუწიონ და ყოველ სწორად ეთამაშონ რა არჩევნებში. გამორიცხულია შანსი. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, არა მარტო საქართველოში, ევროპაშიც არის ბრძოლები მშვიდობის შენარჩუნებლად. ხო, ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა ყველასთვის რეგიონში. დიდი ირონიით ეკიდება ოპოზიციამ, თითქოს ეს საკითხი საერთოდ არ არსებობს და ეს თლიანად მოგონილი თემა. აი როგორ ფიქრობ, რა არის ამის მიზეზი და საზოგადოების როგორი რეაქცია? ესე ზუსტად იგივე ვარიანტია, რომ ერთადერთი ეგ აქვს დარჩენილი, რომ აი მაგალითად ჩვენი მთავარი
დევიზი ესე რომ თქვა არის მშვიდობა ქართველი კაცისთვის პირველი სადღერძელოს როდგება მშვიდობას ამბობს ხო უფალი მშვიდობის სადღერძელო და ასე შემდეგ მშვიდობის გარეშე წარმოუდგენელია ვერ განვითარდები ხო ესეა ამათ ეს არ უნდათ ამას რომ ეს არ უნდათ უკვე ირევიან ვეღარგებულობენ რაკნან როგორ თქვან და თავიანთ თავთანაც კი უკვე მართლები აღარ არიან და ამბობენ იმას რაც უნდათ 2-3 დღეში მერე სხვანაირად იტყვიან კიდე ერთ კვირაში სხვანაირად იტყვიან და ამაზე არც არავინ არ გასცემს პასუხს და არ მოთხოვს პასუხს ეს მათი ხო ვიცით არა მათი განცხადებები ერთ დღეს ერთ გააკეთებენ მეორე დღეს მეორეს მესამე დღეს მესამეს მერე ამას შეკრავენ და საბოლოო ჯამში რაღაცას გამოიყვანენ ის საინტერესო თემა გაიხსენეთ მაგალითად რუსეთთან ფრენების დროს გვახსოვს რა ხდებოდა და შემდგომ გამოვიდა უიზობი მოსვლა ხო სააკაშვილმა გაუქმა რუსეთთან მე ხوار გამოუქმებია ბიზნეს ხوار გაუქმებია შემდგომ გვარამი ვაშაძე და სხვა როგორ გამოვიდა იმათმა გაუქმეს და კარგიაო იძახნე კაცო და ენაცვალოს ჩემი თავი აბა რა უნდა ვქნათ თუ ტურისტი უნდა შემოვიდნენო და იმათმა რომ გაუქმეს ამათ ეჭუბებოდნენ მე ალოგიკური ხალხი არიან. შოკში არიან. შოკირებულები არიან ესე უბრალოდ. გასაგები, მადლობა. დიდი გაუგებრობა. აი, აი, ეგ არის დიდი გაუგებრობა, მათ. მადლობა. მადლობა ბლოგერი ნიკა გაბელია იყო ჩემს თემაზე. კიდეც მადლობა.